Α, πάω να χωτάω. Όπα, Χέντι. Μου καλή, σπακίλη. Έρθει η κασίδα, και να μην δω. Όπα. Ωου, Θέιση. Έχα μπίτσο, ες μπαμ σύρο τσάου είδες τα είμαι σέριος ούλα τρο ήθαμε σου σράτα. Σύμπλη ρο γαχτες. Ταου βέρε ρο κίτχαουεν ρα. Βίν μοκτσα στεϊμούλι ρο κίτχαουεν ρα. Κουέν με βεργάμα κοπρέπ τσάμεν. Είχα τζίτου τζίσου γιώσου. Σάμασι. Ай именно к кому идти, там адамьяни сахеда гулеби гунчи. Кучдеба именно комментариებში ხა უკვე. ვა, თუჯი. ამ ვიდეოს სპონსორია CS:GO.net-ი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საიტი CS:GO-ს კინების კუთხით. ვინც არხსნით кейსებს, უბრალოდ დაგკვით ვიდეოთი და დალაიქეთ. თხოვნა არის, რომ 5000 ლაიქი მოხვდოთ, ხოლო ვინც ხსნით кейსებს, აუცილებლად გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი, რომელიც არის 40%-იანი და ასევე შეგიძლიათ ჩაერთოთ გათამაშებაში, სადაც თამაშდება 300 დოლარიანი დანა. ყველა დავატრიალოთ 4 кейსი, იმედია რომ საინტერესო და ლამაზი ამაზის სკინი დავარდება და გავიტანთ რა თქმა უნდა. შევხედოთ რა არის. ავეპე ნეონოილი საინტერესო უნდა იყოს წესით. მოდი ყველაფერი წავიღოთ კონტრაქტში. 77 დოლარიანი კონტრაქტი. ცოტათი წაგებაში წავყავართ, მაგრამ არა უშავს. USP ნეონოილი, მოდი გადავაქციოთ kill confirmidat, რომელიც არის ძალიან ლეგენდარული და საინტერესო სკინი. მითუმეტეს ჩინელებისთვის. შესანიშნავია. მოდი აქ გავჩერდეთ და ეხა გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეო. დონაცია გაშვებულია. აა ესე იგი მეგობრებო, დონაცია წესებით გაგზავნილია. 1 კილი 150 რუბლი, ჰედშოტი 300 რუბლი, მოგება 3000, ნოუსკოუპი 500, ეისი 2000 რუბლი. და მოკლედ თქვენ კარგად დაინახეთ ამ ხელის შემდეგ. მოკლედ მეგობრებო, დაწყებული არის თამაში 0-0 არის და ნახოთ. თითო ქილი 150 რუბლი, ჰედშოტი იქნება 300 რუბლი. თემო მე მგონი უნდა ჩაიწერო. ეს ვერა რას. აა, მეც შენ იწერდი, თორე ბაზარია. ცოტა გამიჭirdება რა. ოკეი, ოკეი. აუ, თო. თავისიანი ერჩის. ა მოდი ამასთან. თავისიანი და დო. თავისიანი ესრის. თავისიანმა. ვაუ, საინტერესოა ჩემიანები. მე მგონი სტრიმ სნაიპები არიან, ბიჭო. არა, თავისიანი ჩვენი შეგზავნილია. ხო. კაცი. მე მგონი პირველ ხელში მოკვდება ეხა რა. AC საერთოდ 2000 რუბლი არის და ძალიან საინტერესოა რა. ნახე ბიჭო. რატო ეს სამას? ჯიტუჯია მოუჭა. აუ ხარო გულქნა რომ არ მოკვდე. ვიღაც ძალიან ტოქსიკი ტიმეიტი ყავს. აი ბიჭო. აუ რა, ცუდია, მაგრამ წახალ. არა უშავს. ძალიან საინტერესო იქნება ხა რამდენ ქილს გააკეთე. მე მგონი გამაკოტრებს რა. მოდი თქვათ რამდენ ქილს გააკეთე. ანუ წეგა რამდენი ქონდა გაკეთებული 12 ხო თუ რაღაცა. ნახე. ანუ ძალიან დაძაბული არის რა. ჯერ ვერ გაუგია როგორ უნდა ითამაშო. აი მე ჰედშოტი. ლოუა. თან. მოკლა უნდა. 150 რუბლი წურია. ახალგაზრდა კიბერ სპორტმენს არა ღმერთო აბა მიდის აბა თუ გაითვალის შენ ვაცადო ამათ სანდო გიგო შეუში შეუში ჩუჩუ გოი მიდი მიდი აბა აი მე სკოპი შეძლო ნამის ბიჭო სანჩო გორჩი გიგო აი მის ნახე სადაზის გაიჩაჩუნდი ეწოთ მაღლაზის ბიჭო აუ მიდი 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 შეგიც ოო ეგერთი 1 აი ეს 150 ოპა ნუ ის იმ დიდი ჩელენჯია მადლობა მადლობა რეიდი რეიდის კერდა დონაცისთვის მადლობა მადლობა მოკლეს ხო ისე რომ ვერ მოკლა რა ლაპარაკებს ხომ ეს ტიმი ლაპარაკობს და 1 კილი მაგითო აბრუნებ ხშირად ხოს მაგრამ მაინც მილაპარაკებს რა საკეთებს მარა მაგრა თამაშობს ეს აუ კიდე არ მაქვს ფული. ხერხა ეს კავი რა ჯიგრები არის? იცი მე რა შენ კიდე. მე არ მომგვა ბიჭო. მოხი რა ბიჭო. ბიჭო. აუ გაიკიკებიან ამისიანე. ჩუჩუ, ჩუ მონიკა. აუ მოლოტოვი. აუ რა როგორ? მე რაო. მე წაიკითხო რა. აი ჩუჩუ. გორში და რაღაც მომკითხო მე. აი რადოს მოლოტოვი იყო ეხა. აუ როგორ იმ აი იმენა სახეს გავაძრობდი იმათ. გამოთი. არ გაფლეშო. ერთი ჰედშოტი? რატო ტენდი, რატო? ანუ შეხედე, 3-5-ზე თამაშობთ. ფული არ გაქვს, მაგრამ დრო გაქვს ეკოსთვის თანაბარი ანგარიშია.
2 კილი მაქვს. აუ, 3-ნი არიან დარჩენილები. ხო, არა გადა. ბიჭო, რა დროს ურიცხავ? ხო ხედავ, ჩეკავს ხოლმე მერე იმას და გავა. არა, არა, პროცესში უნდა იყოს ეგ. მოკდება მერე მაგდო. არა, პროცესში უნდა იყოს. ჩუ. ოპა. თემო. აია. ერთი. ეგ ერთი კილი ჩასარიცხია. ორი მეორე ჰედია ჩასარიცხი. კი. აუ ვერ ნახავ ხა ძალიან დიბოდიში. ეხა მართლა ვერ ნახავ. აი ჰედი იყო შენიანებთან ნუდადი ხარ ცუდი ტიმი ხარ. აუ ერთი კაცი დაურჩი. ჩუ ნიკა. ძალიან დიდი მადლობა. ერთი კაცი დაურჩი. ეის შეიძლება გააკეთოს. კი არა მე დაურჩი. მოკალი ხო? ო ეისი აქვს. კეთებს ბიჭო. ფლენტაო. ვიდი პანდარა კაცი. მარტო ვარ ბიჭო. მოკლავთ ხარ მოკლავთ. ორი ერთზე თამაშობთ. კი. ერთი მოვიდა. ჩუმად. შეხარ ისე ამენი. ხუთი კილი მაკაია. აი, ეხა რამდენი უნდა ჩავრიც ხო? აი, არც თავია. ორი ჩეულებრივი და ერთი ჰედი. კიდე დაადოთა. მე ბოდიში ვერ ნახავ. შენ ახ მე სასირუბლი კაიაო. ოპა, ხო არ გადაო. ოუ, G2G. თავი. 10 HP ვარ. კაროჩე, ერთი ეს იყო 3-ი. 10 HP. ура, დონაცი. 6 კილი მაქვს. თან პირველი დონატორია დღეს. აბა, ცუდად ეს. აბა, მომეხო. არა 300. აუ, ამას იმდენი შეუძლია რომ დღეს მოიგოს, რომ კომბი არ დადო მაგას ის არ არის. ხო არ გადაო. გაიჭი. ის და მე ხება და კიდე 300 რუბლით. ჩუ, მადლობა. რა კლიპს ის დაინიუს, საკეთე თანადონატებს რა. აუ, იქ ხო არ არის. ჩუ ერთ წუთი. საღო? ჰედი. ო, ჰედი. მოკალი. ძალიან ბევრი ჰედები მოდის დღეს. აჰა. არ ვარ ლო, 300-ზე. ხო, 300. კარგად ესროდა ვაიმე. 16 HP იყო ჩი. ხო რა, რამე ჩემი. აუ მოგუდი რა იეს. 4. კიდე დაადონოტა. და ეს 4 და 2 რას ნიშნავს? ჩუ წამი ჟიანი. მეთებს დაადონო. ბას თუ? მადლობა G2G-ს. აუ რა და ლეიდინგი კარგად ესროლა. ჰა? ლეიდინგი სამან ტაიმინგი იყო მაგრამ. უკვე 2000 მეტი რუბლი აქვს დაადონოტა G2G-ს. ოპა. ხო ვიცი მაგრამ AK-ი ძალიან კარგადაც ვერ ვისვრი. ეკეს ჯინკი არა 99% ვერ ისურს. 1 კილი. 8 კილი. ჩეჩოდებზე უნდა ვიჩალიჩო. ო, უკვე აინთო IQ-ს. მენეჯერი ჩაირთო. რომ ვითამაშოს მაგიარაღი სპრეი აღარ ეკეთება გირჩევა. ვიცი ძალიან დებილი ისო. და ფერიც არის. აჰა, მოკვდა. ანუ მე 300. ჩუმად ნიკა, ჩუმად. მიდი. ჩუ რა გურა ჩუმებს. რატო უხარია თავისიანი სიკბილი? ოპა. აბა ვნახოთ აუ. ოპა, ჰედი. მოკალი 9 კილი. ერთი კაცი და შეკენა მე დავჭი. ოპა. ოუ, ჰეისი. მოკლა. არა, 4 კილი, 4 კილი. ოი, მე ბიჭო, რატო არ მოკლა ეს ბოლო? აი, ბიჭო, 11 კილი, კაი. არ მოკლა? აა, უკნიდან და. ხანდიჯი და მოკლა. უ ეს რა იყო? ბიჭო, გარჩეს. 150 150 სამარცხი ბიჭო ერთი წაბი ეგონა რომ მოიგო რა ხო ამ ეს ხალხი ძლიანობაში აუ არა ხომ ერთი მამ 750 გაქვს ეს არის ისინი იგებენ 4 ერთი ჰედი და კაროჩე სამი სამი ჩოლები მოიგე მაგრამ არა უშენდა ეუნები მე ანალიტიკოსები არიან ეს მე ჩალჩო ქილებზე ხო ეხა არა რატო არა მოიგო უნდა მოიგო რატო ჩალიჩო ქილებზე ბოპიტე დაჭექი დაზღვიე თემო იბა თხარეს ხარ თუ ჩემ ხარეს ეს ეს ხელი კაი რომ მოიგო მე თუჯის ანტი კაშილოკი ვარ კაშილოკის ანტი დამხარჯვე მოასწრებს არ მევასება მე შენი კაშილოკი ო ვერ მოასწრებს 9-5 დაუგზავნე აი კაია ინდენისა დაჩენილი ეხა 9-6 დაამთავრონ და მერე დადნენ. რამდენი ჩაურიცხე არ ვიცი. ის ბოლო რაუნდი კი არა. 750 გაჩერდი. ეხა ცოტა, ანუ თუ არ შეგვიძლია 750-იანად რამდენი დაურიცხე. ის ეს ანუ პირველ ანუ მაგას მერე დაგიწვი. ოპა, კიდე დაადონოტა. აუ ნიკა, ის მომძრავი. აუ მიკროფონი მოძრა, ვიო გაუსწორე და აგარი ძვათო. ძალიან მაგარი ტიპი არის ბიჭო.
აიცი კიბერ სპორტსმენი, ეხა გვერდიდან კიდევ ერთი ვიღაცა დეიდა შემოვა კარგი. აუ, ეხა ბიჭო, ეს ბავში რო წავიდეს და იმენ სერიოზულად რო ითამაშოს რა და სიმპლი რო გახდეს, ბო. და აუ, ვერე რო კითხავენ რა. ვინ მოგცა სტიმულიო რო კითხავენ რა. აუ, არა უშოს. ეხა ვარ კაუჩაში, გულები იქიდან გამერონი უნიავეს. აქედან ვიღაც დეიდა პორტოხლის წენს აწვდის, ეს ვარ თამაშობ ფოაზე. ტერორისტი რო აკუთმაშებ. აუ თუჯი გავაკოტრეთო არა ღმერთო. რაღაცა მაგარი თქვენ მე ვერ გამაკოტრებთ ამენტ. აუ მე ვერ გაკოლკა. თუჯი თუჩუმარიო. კიდე მოუკალი, კიდე მოუკალი. ჩაულებრივი ქილი. 150. მე მიჭირავს მიკროფონი. ძალო. შედი. ეხა ჯიტუჯი ვიდეო. 300. აი მენა გამოიწერ თამ ადამიანის ახლა და გულები გვინჭი. ფშირდება იმენა კომენტარებში ახლა უკვე. მე მიჭირავს. არა, ხანდა რატო გადავწვა. ანუ კიდე უშვებთ. ვერ ნახავ ახლა. მიდი შენ ახე. ოპა, ჯიტუჯი და ადუნო. 450. ოპა. მოგება გვანახეო. აო, მიდი მოგება გვანახეო. 11.5-ია? უი, ეჭუტები, სულ დამაუწყდა. ხო რაღაცაო. ხლავე გადართავს ეს ჩოტებზე და ნახე რა გიქნას. ეს ჩოტები დამოვიწყდა ბიჭო. მაგარი კაცია. შიფტი. რატო გაიხსენე ბრატ? ეხა მოკვდება. რატო გაიხსენე ბრატ? აი ეხა აკეთებს ძალიან სულ ყიდვას რა, იმიტომ რომ ემოთ ყიდულობს და ბრონი არა აქვს. ბრონია. აი თავს ამში. ვიდი. რატო არ აქვს ბრონის გარეშე აზრე? ანუ როგორია, იცი, უფრო მძიმედ გხვდება ტყუია ბრონის გარეშე რა და მიზანს გიფუჭებს. აი, ლოგიკურია, მაგრამ ანუ ეგ სხვა ინვესტიცია არის, ვიცი? არა, ღმერთო, არა. ორჯერ მოკლეს დანით რა. ვიცოდი რომ არ დაგახდა. ხმა ვერ გავიგე, ბიჭო. ამაზე მინიმუმ 3000 რუბლი უნდა ჩამოვაჭრო. ეს იყოს. ეს პანზიკია, მაგრამ ой молотов давай давай даулайкет ну молотовიც აქ შაურმასაც გააკეთებს ნაის აუ თავისიანი თუ გატროსა ისე აი ხა აქვს კარგი ბაი smg აქვს ერთი utility აქვს და ბრონიც აქვს შვენიერი ესა ხა პოზიციურად რო ითამაშოს უბრალოდ და უკნიდან არაც არაც რა ისეთი ჩელენჯია აა კარგად წავა ხელი აჰა 3-3-ზე შვენი ალურია მე დავლა დაწიე ძმა დავლა აა კარგია ჩაიწერეთ ღმერთო ბიჭო აი დუნდება რა ეგ რა აა 14 კილი მშვენია შვენიალური ე ჩემიანი მე ეიზე ამოდი მალე 2-2-ზე ეი ა მოკვდები ხა ოჰო აუგდე ნუ შეგული ბიც შეგული ანუ გონი ხოლო 150 არის ჩუმა აუ ერთია ურჩი. ეს თუ დაკლაჩა ძმაო 1200 ხო? არა ღმერთო. ხოლო 150. ბიჭო, ზართული არის ხა, 3 არიან დარჩენილები და 5-ის წინა აღდეგ. ხო, მაგრამ ანუ როგორი 3 არიან და როგორი 5 არის? არის და რაოდენობა ჩემო ჯიტუ. არა, მაინც არა აქვს აზრი. აკ მარტო მე და თუჯი რო შეგუშა, იმენა ვიგულავებდი. აი. ვინმე დაგვიდონა ტეტ ჩვენს რა. მაინც ისე ტრიჟი ვარ დონაციის ლინკი აღწერაშია. მე და დავაშავე. მე საერთოდ აზრზე რა. მოკალი. ასე რომ. ვიბოდი ალა ფონეტე მე შევაგროვებ მე რაღაც ერთიზე. კიდე დაადო. მოუგვი. სად არის? არა, მე დავაშავე. ერთი 150. კიდე 150. კიდე ფანა. კიდე ჩუმა 150. ოი, ბიჭო. მიდი დამანახე კი. გაზუმა. ნახე როგორ უბაშა. გიმიკილ ბომბი არა აქვს თან. კარგია 150. კიდე 150, კაია. აიღო Inhuman Erections. აი ბე აი. ხოლმე არადის 16 კილი მაქვს. 2. აუ მარტო მე დავჭრა 2-ზე. არა, ჩოლებრივები. 2 კილი აქვს ანუ. ბომბა გიდებს უკან. საიძე, ბომბას მიხედე, არა აქვს ბომბა. არა აქვს. არ ბომბას ად მიდიხარ და ანე ბეთავი ნუას წავლი აკ ბაზაზე დასი ხოერტო ამ ვიდეოში ნუას წავლი ხემო ეხა იქიდან მოგწონებს ამდენი ანუ ბომბი დაუარდათ მოწინააღმდეგებს თავიანთ ბაზაზე და რეალურად შეეძლო რომ დაეცვა ბომბი და იქვე მოვიდოდნენ ბომთან მოვიდოდას უყველა
მიჩნდეს. იმიტომ რომ ბომბი თუ არ დადეს ტერორისტებმა იმ მეორე მხარე, მაშინ წააგებენ რაუნდს. აუ, ეს გარზაუნდელი ხო რა? ეგრე დანიცეს არის ხი. აა, ნახე იმათო თავისიანი მოკლეს. რატო კლავენ თავისიანი? საღოლ 150. ეგ არის, ეგ არის. ძიმი დიდი არის, მეორე კაცი მოდის. ვაუ! უიჭველი ხილია. ოპა, ორი. ჯიჟი ხარ, ბაზარი არა მევასები, გავაკოტროთ თუ ჯიჟი. სამას. კი, დონცია. ეს წინასე იყო თუ ეხანდელი? არა. მადლობა. წინას. მაშინ კიდე 300 გაქვს. კიდე 300 მაქვს ჩასარიცხვი. 300 რუბლი. რაო? აა, ორი მოკლა ეხა, 3 არა? ხო, მომკლეს რა. აი, გუზე უფრო მარტივია. რჩევები. 18 კილი მაქვს, ოპა. ვა! გაჩვდი. ვაი, მე კარგი იყო არა. მიდი, ბომბი მანდარი. არა. აუ, ეს მიჩერე. რა ის პეგერჩი? ო! მოკლას, ვა. მოკლას, ხო. 300, 450. არა, ორჯერ 150 და ერთხელ 300. 3 კილი ქონდა. აა, 300-ა ის, ბაზარი არა. 600. ბიჭო, ნუ უჟოშკავ ახალგაზრდა კიბერსპორტსმენ. რა უნდა ვიყო ძალიან მაშინ. 600 დოლარი. კი, რუბლი, ჩაედონა. მოდი. ბიჭო, არ არის. დოლარი არა. აუ, 600 დოლარი რო რიცხავ. 19 კილი. ოპა. შენი ბაზარი არ არის. ამ თამაში ვიყო და დედას ვიცავ 59 50 x და 30 80 შევაყენებ და გქონდა. მარი კიდე რომ მოგწონა. აი მე დედას უძაძვარ. ანუ შენ დარჩი, დავაი ეს. ხო სადაგი რომ დაელოდები შენ. ვერ იზავს ეს. ფაქ. რატო ვერ. რა ბიჭო? კიკავენ მე მგონი. აუ გაკიკეს. ой мы бичо ау абати дедас пицава ну ар гадао бичо ой мы гадао рапедия рато бичо эсети токсикеби рато ариан бичо ხო გიხარ მაგრამ ტიმი არის ამციანი ეს რა და მე ეს რა რა შეიძლება გაგიკეს ვახსუთა მაშო 20 კილი ხონდა ბიჭო გავამხნევოთ ეხა რა. გამამხნევებელი დონაცია ბა. ანანო ხო არ გადავ მამას რო ისეთი ბედია გელი რო იყოს ეგრე მონადირე დაბრიდავ. ხო არ გადავ ბიჭო. ვა ათუჯი. გადავ. ხუთია დავიდავ. აი. ბიჭო. ბიჭო ეს ჩემი სწავა და დამიჯონათ. არა რო გასტრიმე და დაგიდონათ. აი მეჯვი, მეჯვი, დამეჯვი. ძალიან კაი ხარ. გილოცავ, მეგობარო, გილოცავ, მაგარი. აუ, გაგიშდნე. აუ, იმენა თუ. შასტავი, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხები და იყავით ჩვენთან ერთად. დროებით. კარგად, შასტავი. დროებით. კარგად.